ვარ პირიქით უაღრესად დაკმაყოფილებული, რომ დაპატიმრებულია ერთ-ერთი აღმაშ ფოთლებედი და შემარცხვენელი ქართველი დამნაშავე. არსებობს ადგილი, სადაც შეიძლება კაცი შევიდეს და იქ ვერავინ ვეღარ შეაღწიოს, თქვა სამართალმა ვერ შეაღწიოს ეკლესიაში, ეს დრო ჩაბარდა წარსულს. ასეთი რამ არასოდეს აღარ ხდება ახლა. Absolutno Hrvatsko, iz kojih ćemo koristiti za razgamo kone boji po kanoni na karnahevi, da kada će rebuli za lasar kopilo kamo kone boli, islas mevi nahe, ako tvorstevi urasam de Adamene, ako je da numrali su basu, zemeti mama